საქართველოს გამდიდრებული ურანის კონტრაბანდის დეტალებს ახმაურებს დათები. ამის შესახებ უკვე გაჩნდა უცხოურ პრესაში გარდიანის სტატიაში 2010 წლის მარტში საქართველოს საზღვარზე ურანის ამოღების დეტალებზეა საუბარი. გარდიანი წერს, რომ 18 გრამი გამდიდრებული ურანი, რომლის გამოყენებაც ბომბის მოსამზადებლად შეიძლებოდა, ქვეყანაში სომხეთის ორ მოქალაქეში მოქონდა. Საიდუმლო ოპერაცია საქართველოში საქართველოს ბირთვული კონტრაბანდის წინააღმდეგ სტატიები ასეთი სათაურით დასავლეთის მედიაში გაჩნდა. Ექსკლუზიური მასალა სკანდალურ საქმესთან დაკავშირებით გარდიანმა გამოაქვეყნა. Სომხეთიდან გამდიდრებული ურანი საქართველოში მარტში შემოიტანეს, თუმცა დეტალები მხოლოდ ახლა ხდება ცნობილი. 18 გრამი ურანი საქართველოში ერევანი თბილისის მატარებელ ციგარეტის კოლოფში დამალული შემოიტანეს. Საქმის მიხედვით სუმბა ტონოიანს და გრატოჰანიანს ურანი გადახონდათ საზღვარზე. ამერიკის შეერთებული შტატების ტესტებმა აჩვენა, რომ ურანი 99.4%-ითა გამდიდრებული და გამოიყენება ბირთვული საბრძოლო ქობინის მოსამზადებლად. მასალა ტყვის შეფუთვაში, შემდეგ კი სიგარეტის კოლოფში იყო მოთავსებული. ამ გზით მოახერხა ბირთვული სენსორების მოტყუება და საქართველოს საზღვრის გადმოკვეთა. Საქმესთან დაკავშირებით დაკავებულია ორი ეჭმიტანილი, ორივე მათგანი სომხეთის მოქალაქეა. გარდიანის ინფორმაციით, მომხდართან დაკავშირებით უკვე გაიმართა დახურული სასამართლო პროცესიც. ორივე დაკავებული მზადაა სამართალდამცველებთან ითანამშრომლოს. 63 წლის ტონოიანს წარმატებული ბიზნესი ჰქონდა, თუმცა ქონება აზარტულ თამაშებში წააგო. ის 59 წლის მეცნიერთან, ერევნის ინსტიტუტის ფიზიკოსთან, ოჰანიანთან ერთად პყიდელს საქართველოს დედაქალაქში, ერთ-ერთ სასტუმროში 11 მარტს უნდა შეხვედროდა. ისინი ფიქრობდნენ, რომ 18 გრამ ურანს ისლამისტური დაჯგუფების წევრზე ყიდნენ. შემდეგ კი უფრო დიდი პარტია უნდა მიეყიდა, თუმცა მყიდველი რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს აგენტი იყო. Agenti contrabandistebs Tbilisi ert-ert sastumnoshi shekhvda echmitanilebi mas shemdeg aiqvanas, rats mat urani mqidvels uchvenas. Samartaldamtsvelebi amdroistvis imas arkoven saidan moxta gamdidrebuli urani kontrabandistebis khelshi. Associated Press-is informatsiit orive dakavebuli ert tsqaros Garik Dadayan sasakhelebs. Dadayani 2003 tsal sakartveloshi gamdidrebuli uranis gaqidvis sakmeze daakavas, tumtsa mogvianebit gaatavisuples da akhla somkhetshi imqopeba. Ohanianis jibeshi policiam bankis kvitari ipava, romlis mikhedvit puli gadaritskhuli iqo Garik Dadayanis sakhelze. Dadayani 2003 tsals daakaves 180 grami gamdidrebuli uranis kontrabandaze sakartveloshi. Akhla orive ochmitanilma amoghebuli uranis tsqaro Dadayani daasakhela. 2003 tsals gamodziebisas rusulma mkhare moipova informatsia, rom Dadayani sakartveloshi Novosibirskidan chamovida. Storet Novosibirskshi aris birtuli satsovis mtsarmovebeli karkhana. Ukve dadastorebulia, rom am karkhnidan gamkralia masalebi. Საქმეში უკვე ჩაერთო გაერო და ატომური ენერგიის საერთაშორისო ცენტრის სააგენტოს სპიკერი ადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ საქმეზე საქართველოსთან ერთად მუშაობენ. საქართველოს ხელისუფლებამ უცხოურ პრესასთან საიდუმლო ოპერაციის დეტალები დღეს გაახმაურა. მასშტაბური ოპერაციის შედეგად სომხეთიდან საქართველოში უკანონოდ შემოტანილი 18 გრამი გამდიდრებული ურანის ამოღება მოხერხდა. მასალა ტყვის შეფუთვაში, შემდეგ კი სიგარეტის კოლოფში იყო მოთავსებული. ბრალდებულებს საქართველოში ის გასაყიდათ შემოქოდათ. მყიდველი კი, რომელიც მათ დაუკავშირდათ, რეალურად შინაგან საქმეთა სამინისტროს აგენტი იყო. საქართველომ პირველი საჯარო განცხადება გამდიდრებული ურანის კონტრაბანდის აღკვეთის შესახებ ვაშინგტონის ბირთვული უსაფრთხოების სამიზე გააკეთა, თუმცა დეტალები საქმესთან დაკავშირებით მხოლოდ ახლა გახდა ცნობილი. მოამბე თემასთან დაკავშირებული დამატებითი დეტალების გარკვევის მიზნით საქართველოს შინაგან საქმეთა უწყებას მიმართა. Analitikuri departamentis upros ki dges Ketevan Bojguesaobra, romalis akhla pirdapir eteshi gvertveba. Keti, rogorc chvetvis tsnobilia, ukve gaimarta dakavebulebis sasamartlo protsesi. Aghiareben tu ara somkhetis dakavebuli mokhalakhebi danashaus. Dakavebulebi orive matgani danashaus aghiarebs da sasamartlos dasrulebis shemdeg mat emukreba 10 tsli tavisuflebis akvota, tumtsa ganacheni jer ar aris sabolood gamotanili shinagan sakmeta saministros rol sasamartlos mtsulelobas elodeboda da mis titkmis bolomde miqvanas imistvis rom საიდუმლო ოპერაციის დეტალები გაეხმაურებინა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში დეტალურად მოყვნენ და დეტალურად გვიამბეს იმ დეტალების შესახებ და იმის შესახებ, თუ როგორ მოხდა საქართველოში ურანის შემოსვლის შესახებ ინფორმაციის მოპოვება და შემდეგ სომხეთის ორი მოქალაქის დაკავება. ამ ადამიანებს ჰქონდათ ურანი, უნდათ მის გაყიდვა საქართველოში, ფიქრობდნენ, რომ კლიენტს საბოლოოდ შევიდნენ ბათუმში, იმიტომ რომ მათ მიაჩნდათ, რომ თურქეთი და შემდეგ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები არის პოტენციური ბაზარი ურანისთვის. მათ წაუდგათ ერთი ადამიანი, რომელმაც უთხრა, რომ იყო ისლამისტური ექსტრემისტული ორგანიზაციის წარმომადგენლის, რომელიც იყო ჩვენი თანამშრომელი, მოილაპარაკეს ფასზე, ნახოთ $1,000,000 უნდა იყიდა ამვითომდაც ექსტრემისტს მათგან ურანი, შემოიტანეს ურანი მატარებლით.
ურანი 18 გრამი ურანი რომელიც ჩაობაზარზე დაახლოებით 200.000 ამერიკული დოლარი ღირს მოთავსებული იყო ორ ვაგონში შორის ერევანი თბილისის მატარებელში უბრალო სიგარეტის კოლოფში თუმცა სიგარეტის კოლოფში იყო ტყვის კონტეინერი და სწორედ მასში იყო რადიაქტიური ნივთიერება მოთავსებული რის გამო საზღვარზე გადმოსვლისას ბირთვულმა დეტექტორებმა ვერ მოახერხეს მისი ამოცნობა და უკვე ურანის ამოღება და მათი დაკავება მოხდა თბილისში დღეს შეფასდა უკვე ამ სპეცოპერაცია და მისი დეტალები საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში, როგორც დეპუტატები ამბობენ, ნათელი ხდება საქართველოს მიერ ჩატარებული მსგავსი ოპერაციებით, რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში არაერთხელ განხორციელდა, რომ საქართველო აქტიურად არის ჩართული ბირთვულ ტრაფიკინგთან ბრძოლაში. ვგენიც, რომ საქართველო ძალიან აქტიურად მუშაობს პარტნიორებთან და მოკავშირეებთან ერთად ბირთვული იარაღის გავრცელების წინააღმდეგ, ზოგადად ტერორისტული ტერორიზმის წინააღმდეგ და ეს ოპერაციაც, რომელიც გახმაურდა რამოდენიმე დღეს, ამის ნათელი მაგალითია სამწუხაროდ შავი ხვრელები, რომელიც არსებობს ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ამ შავ ხვრელებს უწყობს ხელს რუსეთის ფედერაცია, ამის გამო გარკვეული პრობლემები იქნება. მიუხედავად ამისა, სამართალდამცავი ორგანოები აგრძელებენ მუშაობას და ბუნებრივი აქ ყველა საშუალება, მათ შორის ტექნიკური ასეთი ტიპის გლობალური კრიმინალი შეაჩერა. თავისთავად ეს სასამართლო პროცესი და მანამდე ჩატარებული ძიება აჩვენებს, რამდენად აქტუალური არის საერთაშორისო თანამეგობრობისათვის ეს რეგიონი, რა რისკების ვთქვათ გამავრცელებელი შეიძლება იყოს აქ არსებული საკომუნიკაციო გზები და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი სამართალდამცავი სტრუქტურების მოღვაწეობა აი ამ რისკების აღკვეთის თვალსაზრისით. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა და არც იმდენად საქართველოს პრობლემა, ეს არის გლობალური უსაფრთხოების საკითხი, რომელშიც ძალიან ქმედითი წვლილი შეაქვს საქართველოს. როგორც თქვენ უკვე იცით, დაკავებულებმა დაასახელეს ვინმე დადაიანი, რომელიც აქამდეც არაერთხელ ფიგურირებდა მსგავსი ტიპის საქმეებში. შესაბამისად, ჩინეთის საქმეთა სამინისტრო ვარაუდობს, რომ შესაძლოა ეს გამდიდრებული ურანი და ეს ბირთვული ტვირთი იყოს წარმოშობით ნოვოსიბირსკიდან, საიდანაც არის გატანილი და დაკარგული დიდი რაოდენობით რადიაქტიური ნივთიერებები. ექსპერტებიც საუბრობენ იმაზე, რომ შესაძლოა წყარო სწორედ ამ ბირთვული მასალის, რომლისგანაც შესაძლებელია უკვე ეგრეთ წოდებული ჭუჭყიანი ბინძური ბომბის დამზადება იყოს შემოსული რუსეთიდან, რადგანაც როგორც ექსპერტები ამბობენ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთში დიდი რაოდენობით ბირთვული მასალები უკონტროლოდ დაიკარგა და ასევე ისინი საუბრობენ იმაზეც, რომ საქართველოში რუსეთი ხშირად საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს იყენებდა იმისთვის, რომ განეხორციელებინა ბირთვული მასალების გავრცელება. არ არის გამორიცხული, ესე იგი, რომ თქვათ ხდებოდა ბირთვული ნივთიერებების უკანონო გადაადგილება რუსეთის ფედერაციიდან, თუნდაც ირანის ან რომელიმე თქვათ არაბულენოვანი ქვეყნის ტერიტორიაზე. ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი ქვეყანა მწარმოებელი შესაძლებელია იყოს რუსეთი, რომელიც არის ბირთვული სახელმწიფო და რომლის ტერიტორიაზე განთავსებული არის რიგი ატომური ელექტროსადგურებიც, რომლებიც სწორედ რომ ურანზე და პლუტონიუმზე მუშაობენ. შეიძლება მოხდეს სომხეთის ტერიტორიაზე რუსეთის გავლით. შესაძლოა ამ მხრივ თვითონ რუსეთს ყავდა თავისი მყიდველები, რომლებიც უნდა გასულიყვნენ ამ გამყიდველების კონტაქტზე. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ ასეთივე ურანის საქართველოს ტერიტორიით გატანის მცდელობები იყო ადრე აფხაზეთის ტერიტორიიდან, ეს იყო 97 წელს და ეს იყო 2003 წელს, 2009 წელს ოქტომბერში იყო ამისი ამაზეც საუბარი, რომ ეს იგი სამარხებიდან გაქრა ურანის რაღაც რაოდენობა. ასე რომ ჩვენ შეიძლება არ შევიზიარებთ მნიშვნელოვნად თქვათ რუსეთი ამაში ჩარეული არ არის. გამდიდრებული ურანი საერთოდ ბომბის დასამზადებლად გამოიყენება, მაგრამ 18 გრამი, ნუ ეს საკმაოდ ცოტა, საკმაოდ მცირე მასა, კრიტიკული მასები კილოგრამის რიგის არის. ну ახლა მე ვერ ვიტყვი იმას, რა შეუძლიათ ტერორისტებს და რა შეუძლიათ მათ გააკეთონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თეორიულად ის რაც მე ვიცი, თეორიულად საჭიროა გაცილებით მეტი რაოდენობის მასა. ასე რომ, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, 18 გრამი გამდიდრებული ურანი ძალიან ცოტა იმისთვის, რომ დამზადდეს ბირთვული ბომბი. შესაბამისად, შინაგან საქმეთა სამინისტროში და ქართული სამართალდამცველები ვარაუდობენ, რომ ეს იყო მხოლოდ საცდელი პარტია, რის შემდეგაც მყიდველს უკვე შესთავაზებდნენ გაცილებით დიდ რაოდენობას გამდიდრებული ურანის. რაც ეხება თავად ურანის წარმოშობას და იმას, თუ რა ქსელით და რა სქემით უნდა გასულიყო ის საქართველოს საზღვრების გარეთ და სად შეიძლებოდა გაყიდულიყო, ამას უკვე გამოძიება სავარაუდოდ მომავალში დაადგენს.